გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდათ La Gazzetta Georgia-ს სპორტული გადაცემა, ფეხბურთთან ახლოს, უფრო საფეხბურთო გადაცემა, მაგრამ სპორტის სხვა სახეობებსაც ვაქცევთ ხოლმე ჩვენ რა თქმა უნდა ყურადღებას. ოღონდ დღეს თავიდან ბოლომდე მაინც ფეხბურთზე გვექნება საუბარი, რაც წინა გადაცემები დაიდო ძალიან ბევრი კომენტარი იყო, სხვა შორის კაკაბა მოიყვანე და დღეს გიორგი კაკაბაძე არის ჩვენთან სტუმრად. რა ვიცი, ეგ ისე შესაძლებელია ხოლმე ხა მაყურებელს ვიღაცები მოსწონს ძალიან გიო და კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ ხოლმე თუ შეიძლება მექნება და ისეთი ადამიანი იქნება ვისი მოყვანაც შეიძლება და შეგვიძლია რატომაც არა ძალიან დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ ამას და მადლობა რომ დღეს ჩემთან ერთად ხარ მადლობა რომ მოხვედი და როგორ ხარ პირველ რიგში მაგით დავიწყოთ. კარგად, თავად როგორ გიგიწყოთ? ეგრე. თუ არ ჩავთვლით იმას რომ გუშინ ვალიადოლიდი ხეტაფე მიყვავდა მე და შენ ისეც ვარ. მაგითაც სიამოვნება მივიღეთ და მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნოა რომ ზოგადად გაზეტა არსებობს უკვე ქართული ვერსია, ჩემთვის პირადად ძალიან ძვირფასი გამოცემა თავისი ამ ისტორიული ვარდისფერი ფერით და იტალიური მჭიდრო ფესვებით და რა ვიცი, მადლობა ასევე მაყურებელს რომ აი თურმე ინტერესი ჰქონიათ რომ სტუმრად მოვსულიყო. კი, ყველა გადაცემის დროს პირველი დამოყოლებული 1-2 კომენტარი მაინც იყო ხოლმე ეგეთი რომ დაკაბობდა, იმიტომ რომ გიცნობს ხალხი, ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში ხარ, გიყურებენ და თან ყველამ ძალიან კარგად იცის რომ ამ საქმეში ერთ-ერთი გამორჩეული ჩახედული ადამიანი ხარ, რაც ეხება ფეხბურთს და გაზეტა რატო ახ შენ საყვარელი, იმიტომ რომ იტალიური ფეხბურთის გულშემატკივარი ხარ ღრმა ბავშვობიდან და ალბათ ხო, ისე გეგმაში არ მქონდა რომ მაგაზე მელაპარაკა, ეხლა მაგრამ რახან თქვი, შეგვიძლია 1-2 სიტყვით შევეხოთ მაგას, რა არის ზოგადად გაზეტა, ეს ცენტრალური იტალიური გამოცემა მსოფლიო სპორტისთვის, მსოფლიო ფეხბურთისთვის, რას ნიშნავს შენთვის და რა მნიშვნელობის არის ის, რომ აი საქართველოში არსებობს დღეს გაზეტა ჯორჯია. ძალიან კმაყოფილი ვარ ამით მართლა, როდესაც გავიგე ეს ამბავი, გამიხარდა, იმიტომ რომ თავისთავად აი ეს, ეხლა ადრე მით უმეტეს რაღაც რატომღაც მიუღებელი ვთქვათ ვარდისფერი და რაღაც ყველაფერი შავთეთრი უნდა იყოს და შავთეთრი ტელევიზორი უფრო კარგია და ეგ არის კარგი ძველ კინოებში და ხანდახანდა. ანუ თვითონ ეს ბავშვობაში ფეხბურთით რო ინტერესდები თავისთავად ხო ეს გარშემო სანი იქნება ის სანი მარტო ფეხბურთი არ არის და სპორტი, მაგრამ ერთ-ერთი ის არის ხო იქ შპიგელი და გაზეტა რა თქმა უნდა როგორც იტალიის გულშემატკივრისთვის იყო დაინტერესების სფერო. მე იქ ველოსპორტთან ასე იმიტომ არის ხო ვარდისფერი გამარჯვებულის მაისურა ჯიროზე ისეს და ჩავეძიე, როდესაც მომეცა საშუალება და ვედნიერება რომ იტალიაში ყოფილიყავი, შევათვალიერე ეს სხვა შორის ლა რეპუბლიკას ოფისმაც ძალიან დიდი აი აქ ვიმუშავებდის რო გაიფიქრებ რა, ეგეთი ვარიანტი იყო. რა თქმა უნდა ამ ძველ გამოცემებს აქვს ძალიან დიდი დატვირთვა და თამამად შეიძლება ითქვას რომ გაზეტა არის სოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი უმთავრესი გამომცემლობა, ხო, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გავლენა, ავტორიტეტი და ნდობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომაც მიხარია რომ აი არსებობს უკვე ქართული, ასე ვთქვათ, ფრთა. ხო, აი შენ სანამ უშუალოდ ფეხბურთზე გადავალთ, რაც გულშემატკივარს რა თქმა უნდა ყველაზე მეტად აინტერესებს, ჩემთვის რაღაცა ზოგადად ტრადიციული მედია მე მიყვარს რა, კი გასაგებია რომ ეხა სხვა ეტაპია ცხოვრების, გლობალიზაცია, ყველაფერი გადავიდა აგერ ჩვენ სმარტფონებში, მობილურებში და ინტერნეტია და ეს გაზეთები, თუნდაც ტელევიზია ნელა იმდენად ხალხს აღარ აინტერესებს, განსაკუთრებით გაზეთები, მაგრამ მე მიყვარს რა, იმიტომ რომ რაღაც ბავშვობის მოგონებებია სახლში მქონდა თუ ვიყიდი სკოლაში მივდიოდი ვიყიდიაც 50 თეთრად ამა თუ იმ სპორტულ გაზეთს და შენც ვიცი რომ პერიოდულად წერდი ხოლმე ხო ახალგაზრდობაში და სარბიელში ვიყავი და დღემდე მაქვს რაზეც ვისაც არ ესმის მეჩხუბებიან პარკებში ძველი გაზეთებში ვერ არ შემიძლია იმის გადაგდება იმიტომ რომ ჩემთვის არის ძვირფასი იმას თავის ხიბლი კი რა თქმა უნდა და ესე მაქვს დაფასუებული წლების მიხედვით შენახული არ ვიცი ხა ადრე თუ გვიან შეიძლება რაღაც შეიცვალოს იძულებით მაინც, მაგრამ ჯერჯერობით ჩემთან არის ეს მასალა თავისი ჟურნალებით, გაზეთებით
სარბიელში როდესაც მოვხვდი ვიყავი უბედნიერესი, მაგაზე ბედნიერი ალბათ რა ვიცი, ძალიან იშვე პროფესიული კუთხით ანუ. და აგერ სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ამ ტერიტორიაზე არის ჩემი ერთ-ერთი მთავარი მოგონება, როდესაც სულ პატარა ვიყავი და ჯერა სარბიელში მუშაობა და ვინ წარმოიდგენდა მაგას, როდესაც არც ინტერნეტია, არაფერი არ არის ისეთი ხელმისაწვდომი და მინდა გავიგო ინგლისი, იტალიის მატჩის შედეგი. და აქ მოვრბოდით ეგრეთ წოდებულ მეცხრესთან და ჯიხურში თუ იყო დარჩენილი გაზეთი, დილით გავიღვიძე სპეციალურად და გადავშალე ეს ძვირფასი სარბიელი და დიდი ბრძოლა ეწერა და აი მაგაზე ბედნიერი ასევე არაზე, უკვე მივხვდი რომ ბრძოლამ გაიტანა და მოვიგეთ და მოვიგეთ, ანუ იტალიამ მოიგო და აი ეს გაზეთის კულტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთან არის თავისი პრობლემა, მიზეზი, რის გამოც მით უმეტეს მთელ მსოფლიოშიც, როგორც ჩვენ თქვი, რა თქმა უნდა, შეიცვალა და სოციალურმა მედიამ და ინტერნეტ საშუალებებმა არაცუდი გაგებით წალეკა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი პლუსი, დიდი და მნიშვნელოვანი, მაგრამ ისიც რა თქმა უნდა, თუნდაც ეს გადაფურცვლა, იგივე ხა Kindle ძალიან კარგი პროდუქტია, მე ძალიან მიყვარს, მაგრამ წიგნს რომ კითხულობ, საერთოდ სხვა არის, ხო? აი ელემენტარული თავისი და თუნდაც სუნი, ვიზუალი, აბსოლუტურად ხა ის არის პრაქტიკული თავისი დანიშნულება. გაზეთიც არის ეგეთი რამე, უბრალოდ ჩვენ ვართ მინუსში, იმიტომ რომ სამწუხაროდ მიუხედავად ბოლოდროინდელი წინსვლისა და იმედია ეს გაგრძელდება და მოიმატებს, მაგრამ აუცილებლად ამისთვის არის საშინაო ჩემპიონატების გაზრდა, საჭირო კლასის ამაღლება, ყველა სახეობას ეხება. ეს გამოცემები გაზეტა იქნება თუ რომელიმე სხვა დგას საშინაოზე. პირველი არის ეს. ჩვენ საშინაოსთან ერთად სულ უცხოურს ვუყურებთ, რა თქმა უნდა, საინტერესოა, მაგრამ გაზეთმა რომ იარსებოს მძლავრად, ამისათვის არის საჭირო საშინაო ასპარეზი. რა თქმა უნდა იდგეს შენი გამოცემა, შენ ჩემპიონატზე. ეს არის ბუნებრივი. ო და ძალიან ცუდია რომ ზოგადად ხა მართ საქართველოში არ ხდება ეს კულტურა ნელ-ნელა იკარგება, მაგრამ იმედია მაინც შემორჩება. ხო არის ქვეყნები იგივე, მაგალითად ბრიტანეთი, ინგლისი, სადაც ეს გაზეთის კულტურა, ტრადიციული მედიის კულტურა ისევ მაგრად დგას და ალბათ სულ ეგრე იქნება, იმიტომ რომ ის ხალხი მაგას არის შეჩვეული, რომ მეტრო იქნება თუ სახლი იქნება თუ სკვერი იქნება, გაზეთი უნდა იკითხოს. ისევ როგორც წიგნზე გეთანხმები აბსოლუტურად. ერთია რომ კითხულობ ონლაინში რაღაცას, მეორეა რომ ესე ცოცხლად და იგივე წიგნი მაგრამ მაინც მაყურებელს რა თქმა უნდა მოვუწოდებ რომ აგერ გაზეტას არაჩვეულებრივი საიტი აქვს და გაესნას ხოლმე იქ სიახლე. ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის აბსოლუტურად, იმიტომ რომ იმას თავისი მუღამი აქვს ასე ვთქვათ და ამას თავისი. კარგი, მოდი გადავიდეთ უკვე მთავარ თემებზე. ჩემპიონთა ლიგა გვიახლოვდება. ხვალ არის ორი მნიშვნელოვანი თამაში, ზე კიდევ ორი ჩემპიონთა ლიგაზე რა თქმა უნდა ვილაპარაკებთ, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ხოლმე ქართველებით როგორც წესი და ამ უქმეებზე იყო განსაკუთრებით ორ ამბავს მინდა მივყვეთ და დავიწყოთ გიორგი მამარდაშვილით, რომელმაც სასწაული თამაში ჩაატარა ბერნაბეუზე, მადრიდის რეალთან და მე ყოველთვის მე რავი ეგეთი შეგრძნება მიჩნდება ხოლმე და ასოციაციები წარსულთან სად ვიყავით და სად ვართ. ანუ ეხლა თითქოს ჩვეულებრივი ამბავია რომ მამარდაშვილი დგას იქ ბერნაბეუზე მატჩს საუკეთესო ფეხბურთელი ხდება, მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მოთამაშეს პენალტს უღებს და ასე შემდეგ. და ლივერპულის ფეხბურთელია და ეს არ არის შემთხვევითობა, თან ელოდები რომ ეგრე უნდა იყოს და მე ვიხსენებ ხოლმე რომ აი მაგალითად იყო არც შორეულ წარსულში დრო, როცა ნერვები მეშლებოდა, როცა ნუკრი რევიშულს ყაზანის რუბინში არ ათამაშებდნენ, იმიტომ რომ უპრაქტიკო მეკარეები ყავდა ბევრი საქართველოს ნაკრებში. რევიშულს იმიტომ რომ გულშემატკივრობდი, კარგი მეკარე იყო ჩემი აზრით და ნუ აი ეგეთ გუნდებში როგორც რუბინია, ძირითადში არ აყენებდნენ. და აი პარალელები რო ევლება ხოლმე, რაც ბედნიერად გრძნობ თავს, რომ სად ვიყავი და სად ვართ. მამარდაზე კითხავ, იმიტომ რაღაც ცოტა ჩავარდნას და უფორმებას ვერ დავარქმე, მაგრამ თითქოს არ იყო თვად გადასარავი ფორმაში და აი ეს თამაში ძალიან ჭირდებოდა და ივე ნაკრებში ნათამაშებიც ხა იქ შეიძლება ბევრჯერ ვერ დაგვირტყეს, მაგრამ ისე დამაჯერებლად იდგა იქაც. ყველაზე მეტად ბედნიერი, გახარებული, კმაყოფილი ვიყავი ამ ამბით, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ხვიჩა ამასაც შევეხებით, ხო, ჩემპიონი გახდა, ზურიკო კარგად თამაშობს, ჟორჟი საოცარ ფორმაშია. მამარდას ჭირდებოდა ძალიან ეს მატჩი, ეს პერფორმანსი, როგორც არის მოდაში ახლა, ასეთი კარგი მატჩის ჩატარება, იმიტომ რომ აი ზუსტად ეს წინარე პერიოდი, რაზეც ვსაუბრობდით და კომენტარები იყო უკვე, ის კარგი კაცი გამოდგა მართლა ეს კორბერანი, ხო, ახალი მწვრთნელი, იმიტომ რომ ვიღაც, ხო იცი, ახალი მწვრთნელია, რაღაც სიახლის შემოტანა უნდა, შეიძლება წასულიყო, რომ მოდი სხვას დავაყენებ.
აი ესეა წამსვლელია, ხო, 10-ა და ძალიან სწორადაც მოიქცა. ამიტომ ეს ჩვენ ეგოისტურად ჩვენი გადმოსახედიდან ვუყურებთ პირველ რიგში, მაგრამ კლუბისთვისაც კარგი იყო რაც მოხდა. და რა თქმა უნდა ჩვენთვის იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ იქ მიდის ხო განხილვები ახლა ის ირლანდიელი ბიჭი კელი ჰერი ამბობს რომ მე რა ვინმეზე ნაკლები ვარ, კარგი მატჩები აქვს ხოლმე ახლა ობიექტურად თუ ვიტყვით. კი, ხარვეზებიც არის, მაგრამ ხარვეზები ყველას აქვს. იმას გაუჩნდა ეხლა რომ გადამიწყვიტეთ რომ მივდივარ, იქნება არ მივდივარ, იქნებ რჩები და ეგეთი ამბები და ამიტომ თავდაჯერებისთვის ამას აქში მით უმეტეს სიმართლე ითქვას მე ველოდი რომ იქნებოდა გარკვეული ჩავარდნა, იმიტომ რომ ძალიან გული დამწყდა რომ ისე ვალენსიაში გული დამწყდა ხა ცუდად ჟღერს იმას კი არ მე ვალენსია ძალიან მიყვარს ესპანეთში შეიძლება ყველაზე მეტად მიყვარს ვალენსია კლუბებს შორის მაგრამ ჯერ კიდევ აიმარის და იმ ბავშვობის პერიოდიდან მაგრამ ნუ სიტუაცია რაც არის გუნდში უკვე გადაზრდილი იყო მამარდას თან ეხა რაც არ უნდა იყოს ადამიანური ფაქტორია როდესაც შენ იცი რომ მიდიხარ ძალიან დიდ გუნდში ვალენსიას დიდი გუნდია მაგრამ ამ ეტაპზე მით უმეტეს ხო დიდი სხვაობა იქ კიდევ იდგები თუ არა ვისთან აი ამ ყველაფერზე რო ფიქრობ ეს რო იხარშება მერე კიდევ ნუ სხვადასხვა დაძაბულობები და პრობლემები რაზეც შენ აფიქსირებ თუ არ აფიქსირებ პოზიციას გეფიქრება ავტომატურად ხო ეს ყველაფერი ახალგაზრდა ადამიანის თავში რო იხარშება ძალიან რთულია ამასთან გამკლავება ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ამბავი და უაღრესად გახარებული ვარ რომ ასეთი თამაში შედგა და ნახოთ აი როგორ მე მაინც ლივერპულთან დაკავშირებით გარკვეული კითხვები მაქვს მე არ მინდა რომ ამარდა იყოს სკამზე თუ ეს ასე არის გადაწყვეტილი რაღაც თითქოს მინიშნება ამას ჯობია რომ სადმე იჯარით ოღონდ ეს აღარ უნდა იყოს ვალენსია ვალენსიაში ახლა არის რაღაც სერიოზული გადაწყობის ამბავი კარგია ეს ბოლო მოგება გუნდი ალბათ დარჩება მაგრამ გადაზრდილია ანუ თვითონ პროფესიულად გაზრდის კუთხით არის საჭირო სხვა გუნდი შეიძლება სხვა ლიგა ან იქვე თქვათ ატლეტიკოს ინტერესი იყო რაღაც მაგრამ ეხა ატლეტიკო იჯარაზე წამსვლელი რამდენად არის ეგ ჩვენ არ ვიცით ამიტომაც ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები თუ დადგება ძირითადში ხომ ძალიან კარგი მაგრამ კატეგორიულად უნდა გამოირიცხოს ეხა იქ გადაწყდება მათი საქმეა რა თქმა უნდა გიორგის ჩათვლით და კლუბის ჩათვლით სკამზე ჯდომა. ხო, მეც გეთანხმები აბსოლუტურად. ხა ამ დროს ახალგაზრდა მეკარისთვის რომელიც ტოპ კლასის მეკარი არის ცალსახად, მაგრამ პროგრესი უნდა გაგრძელდეს აუცილებლად, კიდევ უფრო მაგარი უნდა გახდეს. სკამზე ჯდომა კარიერულად შეიძლება ძალიან ცუდად აისახოს და ერთადერთი ორი ვარიანტია ან აქ უნდა იდგეს ან სადმე სხვაგან პრემიერ ლიგის თუნდაც ნორმალურ გუნდში ხო ოღონდ ის ერთი სეზონი ახლა ხო თუ ლივერპულს უნდა ეს კაცი მაშინ მაქსიმუმ კიდე ერთი სეზონი გაანათხოვრო ხო რამდენი ხანი უნდა იყოს ხო არა და მაშინ ტრანსფერი უნდა იყოს ისე ხო მაგრამ ალბათ ხა ლივერპულია ხო ეს რაღაცა ტოპ გუნდია სადაც იციან რას აკეთებენ და სავარაუდოდ გეგმაც აქვთ გაწერილი რა და როგორ უნდა იყოს და არ მგონია რომ ვინმესთვის ან თვითონ ლივერპულისთვის ან მამარდაშვილისთვის ცუდი იყოს ის ყველაფერი რაც იქაპირებენ და იმედია კარგად დაალაგდება ყველაფერი. იქვე ესპანეთიდან შორს რო არ წავიდეთ, აგერ ლევანტე მოიგო კიდევ ერთი თამაში პირველ ადგილზე არიან ლა ლიგა 2-ში და იყო რაღაცა ყველა გულშემატკივარს თავისი აზრი აქვს ხოლმე ჩემთვის პირადად მე მივესალმე ასე ვთქვათ ამ ტრანსფერს, იმიტომ რომ დრო იყო წასულიყო და წავა საკმაოდ ძლიერ კარგ გუნდში. შენ რას ფიქრობ ამ ტრანსფერზე? იმიტომ რომ დიდი შანსია ლევანტე შემდეგ სეზონში ლა ლიგაში იყოს და წავიკითხე კომენტარები რომ ვიღაცებს ერჩინოთ რომ დარჩენილიყო დაუშვათ ლევანტეში და ლა ლიგაში. პლუს მინუსები რა არის ქოჩორას ამ ტრანსფერის. ნუ დავიწყები იმით რომ ჩემთვის სულ ამას ვამბობ აბსოლუტურად ამოუხსნელია ამდენი ხანი რატომ არ შედგა რამე ტრანსფერი. მით უმეტეს თუ განვიხილავთ სატრანსფერო თანხას. ვინმე შეიძლება იფიქრა რომ თავის დროზე კვარა რო იყიდებოდა და აი 20 მილიონს ითხოვენ და 20 ბევრია. მაშინვე ვამბობდით რომ საერთოდ არ არის ბევრი, მაგრამ ეს ჩვენ მაინც ცოტა სუბიექტურები ვართ. და აი ეს ხო ის შემთხვევაა, როდესაც ადამიანი გავიდა საერთაშორისო სცენაზე, ყველამ ნახა მას რა შეუძლია. ვერაფერი ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ამბავი ჩემთვის არის ბოლო წლების ის რომ ქოჩორა არ წაიყვანა რომელიმე ტოპ გუნდმა აქამდე. მოვისმინე კომენტარი სპორტინგის ამჟამინდელი მწვრთნელის, რომელიც რეალურად უკვე მესამე მწვრთნელია ამ სეზონში. გიმარაიშიდან წამოყვანილი, ზამთარში რომ გვეყიდაო, ალბათ 15-20 მოგთხოვდნენო.
და ახლაო 5-ად ვიყიდეთ ამ ბონუსები პლუს და ამიტომ ჩვენ დიდ სარგებელს მოგვიტანს ძალიან მოგწონს სპორტინგმა მაგრამ სპორტინგს შევეშვათ აი სხვა ლა ლიგის გუნდები რას აკეთებ ხა რაღაც საყვედურივით გამოდის მართლა ვერ ვიგებ კი შეიძლება სუბიექტური ვარ ყველანაირი გაგებით მსოფლმხედველობით მიდგომით პოზიციით თამაშით ქოჩორა მომწონს ძალიან მაგრამ მართლა ვერ ვიგებ ვცდილობ რომ გვერდიდან შევხედო რომ იქნებ რაღაც მეჩი იქნებ რაღაცას ვამეტებ გვიყვარს ახლა ქართველებს მით უმეტეს სამხრეთელებს ზოგადად რაღაცის გადამეტება და ის და ეს მაგრამ აი გაუგებარია თვითონ კონკრეტულად სპორტინგი მე მომწონს მით უმეტეს ბოლო წლებში ამორიმმა ძალიან კარგი გუნდი დააყენა ფიქრობ რომ არის წინ გადადგმული ნაბიჯი მაინც იმიტომ რომ ლევანტე ან გადავა ან არა მოდი ახლა ლიდერობს მაგრამ იქ არის სერიოზული სიმჭიდროვე პლეიოფში თუ მოხვდი ხო ის ჯოჯოხეთია საერთოდ პირდაპირ ადგილის მოპოვება თავარი ამ ამბავში შეიძლება ის გამოვიდეს მაგრამ ახლა ამის ლოდინს იქ რაღაც ალბათ კარგი ჯერ ისეთი გაზასარევი ქვეყანაში მიდის პროგრესი აქვს ამ გუნდს ხო სპორტინგი თქვით უკვე რომ ბოლო წლებში მშვენივრად გამოიყურება შეიძლება ესეც იყოს ტრამპლინი ხო ეხლა ჯერ ქოჩორა საკმაოდ ახალგაზრდა 17 წლის არ არის მაგრამ კიდევ ბევრი რამ წინ აქვს პირადად მე მომეწონა ეს ტრანსფერი გამიხარდა მაგრამ მეუცნაურება რომ სხვა გუნდები არის მით უმეტეს თუ 7.5 მილიონზე ვსაუბრობთ ბონუსების ჩათვლით არ ვიცი 40 მილიონს იხდიან ისეთ გაუგებარ თამაშებში ფორვარდში რომელსაც გოლი არ აქვს გატანილი მაგრამ კი ხო პლუსი არის კიდე ის რომ ევროტურნირებზე იქნება მუდმივად დიდი ალბათობით ჩემპიონთა ლიგაზე და ევროპის ლიგა ხო გარანტირებული უნდა ქონდეს სპორტინგს ყოველთვის მაგრამ ეს გეთანხმები რანაირად შეიძლება რომ აი პირობითად სევილია, ვილიარეალი, აი ესეთი საშუალოზე მაღალი დონის ესპანური გუნდები ხო სახელით. ნუ კაი ბეტისში შეიძლება დიდი კონკურენცია, მაგრამ აი ვილიარეალი, სევილია რომელსაც ძალიან უჭირს არის კიდე რამდენიმე ეგეთი გუნდი, ხო? კარგი გუნდი ისტორიული თვალსაზრისით და ეგეთ გუნდს ინტერესი არ გამოუხატავს, რა ვიცი, არ მჯერა რა სანტიკო მასანიები და გაუგებარი მოთამაშეები დარბიან. ან კიდევ უფრო უცნაურია, ბოდიში ჩაგეჭერი, თუ ინტერესი გამოხატეს და რა უთხრეს 3 მილიონს მოგცე. ანუ საერთოდ გაუგებარია. ხო, ნუ ესპანეთში მაგ ხრივ არის პრობლემები. გაჭირვება არის, კი. 1000-ში ერთხელ ვიღაცაში გაისროლონ რაღაც თანხა 20 მილიონი, მაგრამ ზოგადად ფულის გადახდა ძალიან ერიდებიან ხოლმე და უფასოდ უნდათ ვიღაც მიყვანა. თან მან თქო იმას აქვს მნიშვნელობა რომ ადამიანი არის უკვე დამკვიდრებული ქვეყანაში, იცნობენ, ანუ ევროპამდეც იცნობდნენ უკვე, იქ არის მორგებული ადაპტაცია გავლილია, ამიტომ მე რატომღაც მაინც მეგონა რომ ესპანური კლუბი იქნებოდა შემდეგი გაჩერება. ხა პორტუგალია, ესპანეთი ასე თუ ისე ახლოს არის და სპორტინგი თან იქ ნახევარდაცვის კულტურაა ჯერ კიდევ ძველი ბრჭყალებში ძველი სპორტინგი და აი ვილიამ კარვალიოები და ანდრე სილვები და ესენი რო იქ იყვნენ ანდრეები და ვიღაცები ის მე გაკოტრდა ეგ გუნდი და ამის საფუძველზე აღმოცენდა ახალი ხელმძღვანელობა და ძალიან კარგი გუნდი შეიქმნა ნახევარდაცვა ზოგადად ხა ჩემპიონები გახდნენ ნახევარმცველი გახდა ბომბარდირი პოტე ხო გონსალვეს იქ არის კულტი ამის პირველ რიგში ზოგადად ეხა გეოკერეში ახლა თამაშობს თორე გამოკვეთილი ფორვარდი გუნდს არ ყავდა ბოლო წლებში ხო ხან პოტე იდგა ხან პაულინიო ხან ვინ და ამიტომ იქ უფრო აფასებენ ასეთი ტიპის მოთამაშეებს. ნუ იმედი დავიტოვოთ რომ ყველაფერი იდეალურად იქნება და სამუდამო არაფერი არ არის. თუ კარგად წავა საქმე, ერთ ან ორ წელიწადში შესაძლოა გაცილებით ძლიერ გუნდში მოხვდეს. თან მით უმეტეს გიორგი კოჩორაშვილზეა საუბარი, რომელიც არათუ სეზონიდან სეზონამდე მე მგონი თამაშიდან თამაშამდე უმატებს ისე და იმდენს მუშაობს საკუთარ თავზე და მისი იმედის ქონა ყოველთვის შეიძლება მოკლედ ნებისმიერი თვალსაზრისით. და მოდი ნუ კვარა და პარი სენ-ჟერმენი გახდნენ ჩემპიონები, ამას ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა გახდებოდა პარი სენ-ჟერმენი უბრალოდ კიდევ ერთი ტიტული, ტოპ ჩემპიონატის ტიტული კვარას და ბარემ ეს ხიდი გავავლოთ ჩემპიონთა ლიგამდე და დავიწყოთ მაგწყვილი ზუსტად პარი სენ-ჟერმენი ასტონ ვილათი მართალია მეორე დღეს არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგით დავიწყოთ. მე ძალიან გაგვირვებული ვარ, კი ლუის ენრიკეა, რომელსაც მე პატივს ვცემ და მომწონს ეს მწვრთნელი კი ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელები არიან ამ გუნდში, მაგრამ რასაც პარი სენ-ჟერმენი თამაშობს ბოლო 2-3 თვეა, მაგით მაინც გაგვირვებული ვარ, იმიტომ რომ საუკეთესო გუნდი მგონია თამაშის ხარისხით ბოლო პერიოდში მე პირადად.
რას ფიქრობ ასტონ ვილასთან უშუალო დაპირისპირებაზე? ასტონ ვილაც ძლიერი გუნდია და ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ფინალს როცა ეხება საქმე, შეიძლება იქ საერთოდ არ იყოს მარტივად, როგორც შეიძლება ვინმეს ეგონოს. ამ წყულზე რას ფიქრობ და მაქსიმუმი რა არის, ცოტა ცუდი კითხვა, მაქსიმუმი რა თქმა უნდა, ვინც მეოთხე ფინალში არიან ყველასთვის ჩემპიონობა ალბათ, მაგრამ რამდენად რეალური გონია, რომ PSG-ს შეუძლია გახდეს ლიგის ჩემპიონი ამ სეზონში. ხო, მაშინ ბოლოდან დავიწყებ, ძალიან ისეთი რაღაც გულშემატკივარს ყველას გვაქვს რაღაც წარმოდგენები, ხო? აი მე ასე ვუყურებ, რომ პარიზი თუ ამ ეტაპზე ფავორიტი მგონია ასტონ ვილასთან. თუ გაივლის ნახევარფინალს, სადაც ვინც ემუქრება, ვიცით. გონია რომ გამარჯვებულიც გახდება. თავის ამ რთული ბადიდან თუ გავიდა, ანუ ნახევარფინალი თუ გაიარა, მგონია რომ მოიგებს კიდეც. აი რატომღაც ეგეთი ისა, მაგრამ ნახევარფინალამდე ჯერ მივიდეს და მე რამდენად გაივლის საკამათო. დანარჩენს რაც შეეხება, იგივე როდესაც ჩვენ ქოჩორაშვილზე ვსაუბრობდით, კვარას მაგალითით შეგვიძლია მოვიყვანოთ. ბევრი ამბობდა რომ მე მირჩევნია რომ წავიდეს იმაში, Manchester United-ში, ამაში. თეორიულად ხა არ უარყოფ რომ პრემიერ ლიგა ზოგადად მიმზიდველია ყველანაირად და მეც აი რაღაცა ამ პარიზზე ისე ვფიქრობდი, პარიზზე ქალაქზე არა, კლუბზე. რომ აი რა ვიცი, თუმცა აი მე ვიღაცები ტრაგედიაში რომ ჩავარდნენ, ეგრე არ ვიყავი რომ აუ ეს რა მოხდა და რატო წავიდა იქ და ასე შემდეგ. შესეთი მე ვთვლი რომ ძალიან კარგად გილას იყო ისედაც. ვთქვათ ერთი წელი კიდევ რომ დარჩენილიყო, არაფერი არ დაშავდებოდა, მაგრამ წასვლის დრო იყო, მაინც. იმიტომ რომ იმ დე ლავრენტისთან ურთიერთობა ძალიან რთულია, იქ აირია რაღაც. აი ზუსტად კვარა აღმოჩნდა გუნდში, სადაც რა თქმა უნდა მოთხოვნა არის, ყველაფერი არის, მაგრამ წნეხი მაინც შედარებით ნაკლებია. ხო თქვენ წარმოგიდგენიათ და ხვდებით ალბათ პრემიერ ლიგის ყოველი ტური რას ნიშნავს და რას ნიშნავს, როდესაც ანჟეს ეთამაშები, ხო? ანჟე განაცუდია, მაგრამ საერთოდ სხვადასხვა სიმაღლეზე ვსაუბრობთ. ეს არ ნიშნავს, რომ ლიგა 1 დაბალი დონის ჩემპიონატია და იქ თავისი პრესის კულტურა პრესში პრესსაც გულისხმობ და პრესასაც, ხო? ანუ საერთოდ სხვა განზომილებაა პრემიერ ლიგა. კვარას ხასიათი ხა მე როგორც უყურებ პირადად, ხო? ისეთია, რომ ამ ეტაპზე ალბათ ჯობდა პარიზი, მეუღლე, ახლად დაბადებული ბავშვი, რაღაცა გადაწყობა, აბსოლუტურად ისეთი მისაღები ვარიანტია, პლუს შეხვდა მწვრთნელი, რომელიც აი მართლაც შენი თქმის არ იყოს, ეხლა მე მზედამთვარე ლუის ენრიკეზე არ მოვიტყუები და არ ამომდიოდა როგორც მწვრთნელზე. შეიძლება ახლაც არ ამომდის, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს თავისთავად და მეც ჩემთვისაც ცოტა სიურპრიზია, აი ეს რასაც ახლა ვხედავ. როგორც ეთყობა ამ კაცმას რაღაცები გადაიაზრა, მე გაარკვია რომ უფრო მისაღები მისთვის არის, ეს ბევრი ახალგაზრდა, ნიჭიე, ნაკლები ეგო, ხა სულ კბენს მბაპეს თუ აკვირდებით, ხო, ჩვენ უკეთესი გუნდი ვართ, ის რომ წავიდა რაღაც. ნაკლები ეგო დაახლოებით ისა ერთ ხასიათზე, ერთ სიმაღლეზე, სიბრტყეს და განზომილებაში მყოფი მოთამაშეები, რომლებიც ლაღად თამაშობენ. კი, დაახლოებით. ვიღაცა ცოტა მეტია, ვიღაცა ცოტა ის ასე შემდეგ, მაგრამ აი მე ვარ და მე იმან მაკრონმა უნდა შემითანხმოს, ეგ აღარ არის. ხა მბაპე თავის ამბავში ძალიან მაგარია, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ ეგ ამბავი მოიხსნა, პრობლემა იყო თუ პლუსი თუ მინუსი რაც იყო. და მივიღეთ ეს ახალი მოცემულობა. რა თქმა უნდა, გუნდს აქვს პრობლემები დაცვაში, მით უმეტეს ახლა მარკინოს დისკვალიფიკაცია აქვს, ხო, თუ რა. მაგრამ შეტევაში იმდენად კარგი მომენტების გამოყენება, ხა ეს მუდმივი პრობლემა იყო და შეიძლება ამან დააღუპოს საბოლოოდ. ამიტომ ჩემთვისაც არის სიურპრიზი, სასიამოვნო და ძალიან მისასალმებელი. იგივე არის ქოჩორას ამბავიც, ხო? ნუ წავა პირდაპირ თქვათ, რადგან არ გამოვიდა ატლეტიკოში და იმაში, რა ქვია, ნიუკასლ იუნაიტედში და იყო სპორტინგი, რომელიც არის ისტორიული ერთ-ერთი გამორჩეული გადასარევი გუნდი, შედარებით ნაკლები წნეხით და მე ნახოთ როგორ შეიძლება ფეხბურთელისთვის პირადად ეს უკეთესი იყოს. რაც შეეხება კონკრეტულად შანსებს, რა თქმა უნდა, Paris Saint-Germain ფავორიტად მიმაჩნია ამ წყვილში, ძალიან მომწონს სათამაშო სტილი, დუე ბარკოლა, შესანიშნავია, შუახაზი, დაცვაში პრობლემები, მაგრამ ეს ცველების შეტევაში ძალიან კარგად ერთვებიან. თუმცა ასტონ ვილასთან ვთვლი რომ ხუმრობა რა თქმა უნდა არ შეიძლება და ალბათ ყველა ასე თვლის. უნაი ემერი ყოველთვის იყო სპეციალისტი, რომელსაც ჰქონდა საოცარი უნარი მყისიერი ეფექტის და მერე ექმნებოდა პრობლემა. და აი ახლა ბირმინგემულ გუნდში ამ მერეს მე მგონი გავცდით. ანუ სადაც უნდა დაწყებულიყო უკვე
და გაიარა, ეგ კრიზისი გაიარა, როგორც ეთყობა რაღაცების ხვანთან მოერგო, კი ეწყინათ როგორც წავიდა ასტონ ვილაში, ესპანეთში, ვილიარეალში და ასე შემდეგ, მაგრამ მოერგო იქაურობას, აი არსენალშიც ჰქონდა მას კარგი მონაკვეთები, მაგრამ იქაც მალე აერია. ამიტომ ეს არის ძალიან კარგად შეკრული, ორგანიზებული გუნდი, რომელიც სიმართლე ითქვას თავისი შემადგენლობით მე მიყვირს რომ ამდენს ახერხებს, რაც ჯერ ლიგის ფაზაზე ქნა და ახლა აქამდეა მოსული, მაგრამ იქ პატარა რაღაცა ფეხი თუ დაგიცდა, აუცილებლად დაისჯები ამისთვის. ამიტომ პარი სენ-ჟერმენი ფავორიტად მიმაჩნია, ბუნებრივია. მაგრამ აი ესე არიქა და ყველაფერი გადაწყვეტილია, სულაც არ ვთვლი. თუმცა ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მისაღები მეტოქე, ორიდან ერთ-ერთი, მეორე ვთვლი რომ დორტმუნდია, მიუხედავად ასევე დიდი სიმპათიებისა ამ გუნდისადმი, შეხვდა პარიზს და ეს არის ერთგვარი ანაზღაურება, ასე ვთქვათ, ბონუსი იმისთვის, რა ჯოჯოხეთიც აქამდე გამოიარა პარი სენ-ჟერმენმა ყველაზე რთული კალენდარი, იმ რენდომ წილისხმით დაუჯდა სწორედ ფრანგულ გუნდს. ხო, ხაც ლივერპული გაიარა იქამდე, მეოთხედფინალში რა ცოტა ის შეხვდეს. მაგრამ ხო, ნუ ეგ ვარიანტია, შეიძლება ლივერპული გაიარო და ასტონ ვილასთან ფეხი დაგისდეს, ამიტომ კონცენტრაცია სრული საჭირო ორივე შეხვედრაში თავიდან ბოლომდე. და ლუის ენრიკეზე უცებ რო დავამთავროთ, შეიძლება თქვი რომ რაღაცები გადააფასა როგორც ჩანსო, ხო? მე რასაც ესპანეთის ნაკრებს ხა ევროპაში გულშემატკივრობ იცი და ლუის ენრიკეს დროსაც გულშემატკივრობდი, ხო? ის ესპანეთის ნაკრები იყო შეუძლებელი გუნდი უბრალოდ საყურებლად. იმიტომ რომ რაღაცა აი ჩაციკლული იყო როგორც ჩანს იმაზე რომ მარტო ბურთის გორაობა, არანაირი სისწრაფე, არანაირი შეტევა არ ქვია იმას, ხო, როცა უბრალოდ გახარ, ბურთი გიჭირავს და ამით ახერხებ იმას, რომ შეიძლება მეტოქე ვერ გიტევს, მაგრამ შენც არ იცი როგორ უნდა მიიყვანო დასასრულამდე ესა თუ ის შეტევა. პარი სენ-ჟერმენშიც იყო ეგეთი მონაკვეთები, ხო და ამ სეზონის სტარტზეც იგივე იყო, რატო გაუჭირდა, აბა ეხა ესე რო ეთამაშათ, პირველი მეორე ადგილით გავიდოდნენ, ხო, მოუწიათ ლიგის ფაზის თამაში და იქ ბოლოს ძლივს შეძრნენ, ხო, აი სიტის ან გავიდოდნენ ან არა. 0-2-დან 4-2, ის თამაში შემოატრიალეს და იქიდან დაიწყო მთლიანად გუნდის შემოტრიალებაც და როგორც ჩანს თან ფეხბურთელებიც აბსოლუტურად ხელს უწყობს და თვითონაც გადააფასა რაღაცები და სხვანაირი გუნდია, ხო, ეხლა ფილოსოფია მთლიანად ვერ შეიცვლება, მწვრთნელის ტვინში და გუნდშიც ვერ შეიცვლება, მაგრამ სხვანაირად აათამაშა და ეგ მომწონს პირველ რიგში, თორე ხა პარი სენ-ჟერმენს არასდროს არ გულშემატკივრობდი, დღეს გულშემატკივრობ, მაგრამ პირველ რიგში სულ ამას ვამბობ ხოლმე, რომ აი ნაპოლის პირველი სეზონი რო იყო და ხვიჩას გამო გულშემატკივრობდით და თან იმიტომაც რომ ნაპოლი ძალიან ეფექტურ და ეფექტიან ფეხბურთს თამაშობდა, იგივე არის პარი სენ-ჟერმენში და მაგას გაგვიმართლა, ხო, ეხლა კვარას თამაშებს სულ უყურებთ და წვალების ყურება არ გვიწევს, ხო? ყოველ შემთხვევაში ეგრე იყო ნაპოლიში პირველ სეზონში და რაც ეს მივიდა, იმის მერე პარი სენ-ჟერმენიც საოცრად სანახაობრივი გუნდი გახდა და ეგ არის ყველაზე დადებითი ამ შემთხვევაში ჩემთვის, როგორც ფეხბურთის გულშემატკივრისთვის. თანამედროვე ფეხბურთში ძალიან იშვიათია ეს სილაღე. აი მიუშვა კაცმა, რა თქმა უნდა, მიუშვაში ბოლომდე მიუშვა არ იგულისხმება კონტროლი მწვრთნელი მაგისია, მაგრამ ძალიან კარგად მიუდგა, მოკლედ მეც სხვა თვალით შევხედე ლუისენ. სხვა თვალით კიდევ ერთხელ ცუდად კი არ ვუყურებდი, უბრალოდ ჩემი ფავორიტი მწვრთნელი არ იყო და ანუ ალბათ საბოლოოდაც არ იქნება, მაგრამ აი ახლა უფრო დავაფასე, ასე ვთქვათ, რომ ეს კვარასანა მივიდო და იმასაც ეხება, ანუ უკვე იყო მცდელობა, ხო, აი ამ პატარა ბიჭებით გარდაქმნის და ამიტომ ძალიან მომწონს, რასაც პარი სენ-ჟერმენი თამაშობს. ძალიან თვალსასეირო ფეხბურთია და რა ვიცი, ნუ ბუნებრივია წარმატებას უსურვება ამ გუნდს მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ასტონ ვილას არაფერს არ ვერჩი. ო, მოდი მაშინ მაგ მხარეს დავრჩეთ ბადის და თქვი რომ ნახევარ თუ გავიდა, ნახევარ ფინალში ელოდება ის ვინც ელოდებაო და ეგრეა საქმე რეალი არსენალთან დაკავშირებით, რომ ანუ მე მგონი რეალი იგულისხმება ამ შემთხვევაში წერაც ამბობდი, ხო? ეგეთი ფავორიტი გგონია რეალი? ფავორიტი რეალი არ მგონია ეგეთი, მაგრამ ფავორიტი რა თქმა უნდა მგონია. მე ვთვლი რომ საერთოდ აი ამ მიღებულ წყვილებში ბარსელონა და პარი სენ-ჟერმენი არიან ყველაზე ისეთი ფავორიტები. რეალი არსენალში ვთვლი რომ რეალი ფავორიტია, მაგრამ აი რაღაცა ზეგამოკვეთილი არა. და მეოთხე წყვილში ინტერი ბაიერნს რაც შეეხება დაახლოებით 50-50-ზე მივალთ ხო 10 თავად, მაგრამ აი მთლიანობაში რო ავიღოთ ეგეთი მიდგომა. უბრალოდ ხა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ რეალზე ვსაუბრობთ. რეალი თავისთავად ყველასთან არის ფავორიტი და ყველა ტურნირზე არის ფავორიტი. მე მეორე ამოვდივარ საიდან. არტეტა არის
გვარდიოლას მოწაფე, ასე ვთქვათ, ხო? სტილიც მაქსიმალურად მიმსგავსებულია. ბოლო წლებში ანჩელოტისთან მე მგონი გვარდიოლას ყველაზე მეტად უჭირდა. ხო. ხო და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს თემაც ჩაერთვება. იქ გააჩნია ოდეგორი რას იზამს, ეს ხო დამატებით იმ როგორც ისკომ ხა გოლს პლუს პასი გააკეთა იქ რაღაც შეიძლება ისეთი ნაწყენი ოდეგორი არ არის სამოსული რეალიდან. თავიდანვე დაალაგა რომ მე აქ სკამზე ჯდომა არ მინდა, რეალში ვარ, მაგრამ მირჩენია სხვაგან წავიდა. თუმცა დამატებითი мотиваცია რა თქმა უნდა ექნება. არსენალს მე მაინც მგონია რომ ძალიან სიმპათიური გუნდია, კარგია რომ ამ საფეხურზე დაბრუნდა. ჯერ რაღაც კიდე აი დასამუშავებელი აქვს. რაღაცა პატარა აკლია, რასაც ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი ბოლომდე შესძენს. ამიტომ მაინც გონია, რომ რეალი გავა დაპირისპირებაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ისეთი გამოკვეთილი ფავორიტი სამეფო გუნდი, მიუხედავად იმისა, რომ რეალია, არ მიმაჩნია როგორც ბარსა დორტმუნდთან და პარიზი ასტონ ვილასთან. ხო, ну, პრინციპში რეალი პარის სენ-ჟერმენიც ისე ჟღერს ნახევარფინალისტვის, წესი ძალიან გაიწყვილი უნდა იყოს, თუმცა არც არსენალი პარის სენ-ჟერმენი იქნება ცუდი. ну, ნახოთ, საინტერესო არის ზოგადად არსენალის დობა თითქოს არ შეიძლება ხოლმე მით უმეტეს ეგეთ ამბებში ჩემპიონთა ლიგის პლეი-ოფებში, მაგრამ მე ცოტა როგორ ვარ იცი რომ პროგნოზს ვერ ვაკეთებ, ანუ იმიტომ რომ ვერ წარმომიდგენია როგორი თამაშები იქნება. ვერ ვალაგებ თუნშე ხო? რაღაცა თავის ბარსელონა დორტმუნდი არა თუ ის ვინ გავა ხო? ეგ სხვა საკითხია. როგორი თამაშები იქნება დაახლოებით წარმომიდგენია, ნახეთ კიდეც ლიგის ფაზაზე და არ მგონია რომ დიდად შეიცვალოს რაღაცა პლეი-ოფში. როგორი თამაში დაუშვათ დორტმუნდში იყო ლიგის ფაზაზე დაახლოებით ეგეთი მგონია არც განმეორდა გავა კიდე 5 გოლი და მაგდენი მომენტი შეიქმნება, მაგრამ გულისხმობ ამ შემთხვევაში იმას, რომ შემტევი ფეხბურთი იქნება, სანახაობრივი ფეხბურთი იქნება და რადგან ამ წყულზე რო თქვა უცებ ჩემი აზრი, რადგან ამ ეტაპზე ბარსელონა უკეთეს ფორმაშია, უკეთეს შემსრულებლები ყავს, აჯობებს საბოლოო დორტმუნდს, მაგას ვფიქრობ, მაგრამ აქ მაინც ვერ ვიტყვით, რომ ორი ზუსტად ერთნაირი ფილოსოფია იკვეთება რეალის და არსენალის შემთხვევაში. და მაგიტოი ცოტა მიჭის წარმოდგენა უშუალოდ მოედანზე რა იქნება, როგორი თამაშები იქნება, თორემ ნუ იმაში ხო რეალი რო ფავორიტია, რა თქმა უნდა, ესე წარმოდგენის დონეზე გეთანხმები. მივადგეთ ბარემ ბარსელონა დორტმუნდს, როგორც თქვი ბარსელონა გონია ყველაზე მეტად ფავორიტი პარის სენ-ჟერმენთან ერთად ამ წყვილებში. აგერ ბოლო ტურში ბეტის ვერ მოუგეს საკუთარ მოედანზე, იქ რაფინიამ ცოტა აურია, თამაშს მერე იჩხუბა, ტერშტეგენი აკავებდა და იმასაც ეჩხუბა მერე, ფლიქსაც ეჩხუბა, მარა და როგორი სეზონი აქვს, ხო? თუმცა, აი, რაღაც დეტალებს მნიშვნელობა აქვს ხოლმე, ხო, ეგეთი რაღაცები რაფინიას მით უმეტეს ამ სეზონში საერთოდ არ გამოუვლენია. მერე იყო ის არგენტინა ბრაზილია სადაც მაკედან დაიწყო. ხო, სიგიჟეები ლაპარაკა, არ ვიცი რა სჭირდებოდა რომარიო მალაპარაკა თუ თვითონ უნდოდა. მე მგონი რაღაცა ხო, შეუჩქიკინეს, ხო. მერე წავიდა იქ წააგო ისე რომ ერთი ჯარიმა დაარტყა და მეტი არაფერი არ გაუკეთებია მთელი თამაში და აი ეგ ადამიანია, ხო, ეხლა რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს, მაღალი დონის ფეხბურთელი იყოს, ეგეთი რაღაც შანსი არ ვარ მოქმედებდეს და ეს შესანიშნავი სეზონი შეიძლება იმ მაგ მენტალური ეხლანდელი მდგომარეობის გამო ცოტა აერიოს, რა სიტყვი მაგას. შეიძლება მაყურებლის ნაწილმა არ იცოდეს ეს, ამიტომ ვთქვათ, რომ რაფინიამ თვითონ განაცხადა ერთ-ერთ უკანასკნელ ინტერვიუში, რომ მას დასჭირდა ფსიქოლოგის კონსულტაცია, ამაში არაფერი არ არის, არც ცუდი, არც სამარცხვინო და სათაკინო და ტონი სოპრანო დადიოდა. ხო, მთელი ეგ მაღაზია აგებული. ხო და ანუ როდესაც თავარი არის გაიაზრო, ანუ ზოგს პირიქით ეჩვენება, რომ აი რაღაცა დასანახათ უნდა, რომ აი მე იქ დავდივარ და რა ცუდად ავარ და სინამდვილეში ვისაც მართლა სჭირდება ის დებს, ირიდებს ამას და საერთოდ არ არის ეგ საჭირო, ალბათ, რა ვიცი, მე ეგრე უყურებ, შორიდან ყოველ შემთხვევაში და ეგრე ვიცი. და თქვა რომ აი, როდესაც გავიაზრე რომ უკვე სხვა გზა არ მქონდა, პროფესიონალს მივმართეო და ძალიან მიშველავ, ანუ აი ამ სათამაშო ფორმასაც უკავშირებს ამ ამბავს, რომ იარა ამ სეანსებზე და მენტალურად დაალაგდა. ყველა ადამიანი არის განსხვავებული, პატარა დეტალს ვიღაცა უფრო მარტივად უმკლავდება, ვიღაცისთვის უფრო დიდი პრობლემაა. შესაბამისად, ახლა შეიძლება მას აქვს რაღაცა ახალი შფოთვები ან რაღაც პრობლემა.
რაც გაამწვავა აი ამ სანაკრებო ამბავი. მე რაღაც აი ვერაფერში ვერ ვსვამ, ანუ ადეკვატურ იმაში ვერ ვიღებ. რაღაცა მოხდა იქ, ან მართლა ძალით ათქმევინეს და შეუჩხიკინეს, რომ ჩვეულებრივად ადამიანი თამაშობდა, გადასარევი სეზონი ჰქონდა და უცებ გამოხვიდე და ასე ხა ზლატანი რომ იყო. ხო, აი მაგ უნდა მეთქვა, რომ აი ეგეთი ტიპაჟი რო იყოს, კი არის ბრაზილიელი და ყველა ბრაზილიაში შეიძლება რაღაცა მიაწერო, მაგრამ არ არის რაფინია ეგეთი ტიპაჟი. მე რასაც უყურებ ყოველ შემთხვევაში, ეს ჩამოყალიბებული ნორმალური ტიპი არის და უცებ გამოდის და ჩვენ რაღაცას უზამთ იმ არგენტინას. ხო, ანუ არაფერში არ იჯდა, ამოვარდნილია. შეიძლება რაღაცა ჭიქა დაინახა აგერ და გაღიზიანდა, ან მეგობარს ეჩხუბა, ან ოჯახში შიგნით რაღაცა მოხდა, რაღაცა აირია, ისევე როგორც ბევრს შეიძლება, ხო, დაემართოს ეგ და დააყრანტალა ბოდიში და ეს სიტყვები, რასაც მე ჯაჭვური რეაქციით მოყვა ეს გაგრძელებები და სხვადასხვა პრობლემები. ამიტომ არ ვიცი მე რაფინია როგორ ხასიათზე და მდგომარეობაში იქნება, მაგრამ ბარსელონას კიდევ ჰყავს სხვა ფეხბურთელები ლამინ იამალის თამადობით უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, შუახაზი და გუნდი არის შესანიშნავი მთავარი მწვრთნელი. მე მახსოვს როგორ ირიდებდნენ, რომ გერმანელი ბარსელონაში დავიღუპეთ, რა შუაშია, საიდან მოიყვანეს, თურმე ძალიანაც მეც უნდა ვაღიარო, ეხლა რომ არა, ეგ დამოკიდებულება რა თქმა უნდა არ მქონდა, რომ ეს ვინ არის, რა ვიცი, ეხლა ფლიკი ვინ იყო ბაიერნთან ერთად, რა გააკეთა და როგორი ბაიერნი ყავდა, როცა კარგი ბაიერნი იყო მაშინ. ეგ სხვა თემაა, უბრალოდ მე ეხლა როგორც ბარსელონას გულშემატკივარს, სხვა დამოკიდებულება მაქვს, ხოლმე შეიძლება სტერეოტიპული მაინც, რომ აი უნდა იყოს ან ესპანელი, ან ბარსელონაში ნათამაშები უნდა კონდეს, ან რაღაცა არგენტინელი უნდა იყოს, ხო ხვდები რა ლაპარაკობ. ან კრუიფი უნდა იყოს, ან დელა ფუენტე თუ არა, დელა ხუეგო ან რაღაცა იმანოლი, ისა ვალვერდე. ხო, ანუ ხვდებით რა და ბარსელონას გულშემატკივრები ეგრე არიან ხოლმე. მაგრამ ეხლა ფლიკი რო კარგი მწვრთნელი იყო, ვიცოდი და რა თქმა უნდა, ეხლა ის არ მithქვამს, რომ ეს ვინ მოიყვანეს. უბრალოდ აი ეს, მაგრამ რაც აკეთებს ეგ უკვე თან ფლიკი არის აბსოლუტურად მიწიერი ტიპაჟია. მე სულ მიყვარს გახსენება ბარსელონაში რომ მოდიოდა, იქამდე ის დაესწრო ორ თამაშს დეზერბის. ანუ ფლიკი თვითონ არის ფლიკი, წარმოიდგინე, უფროსია დეზერბის იმას აკვირდება ეს მე რომ უფრო დახვეწოს, გამოიყვენო იმისი რაც მოსწონს და ეს არის ძალიან კარგი. თან არც დამალულია და ეხლა ვიღაცა არ მიუგზავნია. აი ეგეთი ტიპაჟია. ყველაფერი ჩაცმულობა, კომენტარები, ინტერვიუები ძალიან კარგი ტიპაჟია, მე ძალიან მომწონს თავიდანვე ეს ადამიანი და გადასარევად ათამაშებს გუნდს. შესაბამისად არის გამოკვეთილი ფავორიტი ბარსელონა. ეხლა კოვარს გასვლაზე არ წაუგია ლიგაზე და ანჩელოტის და იმას ჰქონდათ მარტო გვარდიოლას ეგეთი სტარტი, კარგია ეს, მე მგონი 6 თამაშია, ან 7, 6 მე მგონი რაც სტარტიდან, ანუ დებიუტიდან, მე მგონი ახლა წააგებს, თუმცა დორტმუნდი მეორეს მხრივ არის გუნდი, რომლისგანაც ვერასდროს ვერაფერს გამორიცხა. ხო, ვინმე იტყვის, რომ ყველა გუნდი ეგეთიაო, მაგრამ გააჩნია იმას, ხო, პროცენტულობას. დორტმუნდი არის ისეთი მღელვარე ფეთქებადი კლუბი, თუ წაუვიდა, რომ თან ახლა ფინალშიც იყო ეს ყველაფერი გვახსოვს, იმის მერე ბევრი რამ შეიცვალა, თუმცა მე მგონია რატომღაც რომ აი ამ წყვილში ყველაზე მარტივად გადაწყდება ყველაფერი. შენი იუვენტუსის გულშემატკივარი ხარ და იტალიური ფეხბურთის, ეგ როგორ არის ხოლმე, ხა ერთ-ერთი იტალიური გუნდი შემორჩა ჩემპიონთა ლიგას, ხომაგობ თუ არა ინტერს, რომელიც ზოგადად ისე არ გიყვარს, აუცილებლად, მიუხედავად იმისა, რომ აღრთოვანებული თვითონ თამაშით გუნდის არ ვარ და ვფიქრობ, რომ მეტი შეუძლია, იცი როგორ შევაბიჭდე რჩება ინტერზე, რომ ეს არის ბოლო ცეკვა, ახლა ეგეც ხო მოდაშია, ხო, რატომღაც ეგრე, ან ამ ფორმაციის ინტერის კონკრეტულად შეიძლება ინზაგი დარჩეს თქვა, მაგრამ ბევრი რამ შესაძლებელი მეჩი, იცი რა, ამჟამინდელ ნაპოლის სიმპათიური გუნდია, კონტე ყავს ყველაფერი, მაგრამ უფრო მეტით, უფრო დამაჯერებლად ვერ უსწრებ. ეგეც პრობლემაა უკვე. სხვა გუნდებს სერიოზული ჩავარდნა აქვთ და ეხა იმათ რო უსწრებ, მაგაზე მადლობას არავინ არ გეტყვის. რაღაცები ამ გუნდში ამოიწურა, მიუხედავად იმისა, რომ მაინც კარგად უჭირავს დაბალანსებულად, მე საერთოდ აღრთოვანებული ვარ ინზაგითი, არ ველოდი ნამდვილად თან დიდ დისტანციაზე. ძალიან აუწყო ფეხი თანამედროვე წიაღსვლებს ფეხბურთის და თანამედროვე მწვრთნელია, რასაც ჰქვია და მომწონს ნამდვილად მომავალშიც დავაკვირდები სიამოვნებით, სადაც არ უნდა იყოს. თუმცა აი კონკრეტულად ეს ფორმაცია მგონია, რომ აი რაღაცა უკვე ცოტა გადაწყობას, შელამაზებას მოითხოვს. კარგი გუნდია.
მაგრამ გაუჭირდება. თუმცა ამ ბაიერნთან ამიტომაც ვამბობ რომ 50-50-ზე, იმიტომ რომ აი ერთ-ერთი რაც არის ამოუხსნელი, თუნდაც არ ვიცი სტერეოტიპი იყოს თუ რაც იყოს, კომპანიის ბაიერნში მუშაობა ჩემთვის ჯერ ან შედეგები უნდა კონდეს, ან რაღაცით თუ მარტო სიმკაცრით ეხამება რომ იქ იმას უყვირის ვარჯიშზე და 700 აჯიმანია გააკეთე და აწევები და რაღაც ბუქნები და ისინი და ხან აი ბაიერნის წიაღიდან წამოსული ტიპი იყო. ხო, აი ვერაფრით ვერ ვიგებ, ვერაფრით ვერ ვიგებ. მე მგონია რომ უბრალოდ ლევერკუზენი ცოტა ამოიწურა და თან ყველამ ვიცით რომ ჩაბი ალონსო წამსვლელია, ის მიდის ეს სწავა, ამიტომ არის იქაც ის ჩამორჩენა რაც არის და ლიგაზე გამიკვირდა, მაგრა დაჯობა ბაიერნმა, მე დაპირისპირებას ველოდი, მაგრამ ამის იქით ამ გუნდს რა გაქანება აქვს, კეინს საოცარი სეზონი კი ბატონო მუსიალა გაიტრამვა, ეს ცუდია სათუოა, ყველაფერი გასაგებია, მაინც მაგარია ბაიერნი, თუნდაც მუსიალას გარეშე რაც დიდი პრობლემაა, თუ იქნება მუსიალას გარეშე და ბოლოს ცნობები თითქოს ეგრე უნდა იყოს. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ბაიერნი ფავორიტია ამ წყალში. არ ვიცი, მე ეგრე ვერ ვხედავ. პატარა ფაქტორი ხო ისიც არის ალბათ რომ ალიანს არენაზეა ფინალი და მაგ დროს შეიძლება ცოტა мотиваცია გემატებოდეს. ბაიერნი мотиваციის გუნდია და სახლში ფინალი ყოველთვის შეიძლება გუნდის ისტორიამ ჩაიაროს ისე და თაობები ვერ მოესწრონ მაგას რომ ჩემპიონთა ლიგის ფინალი სახლში ითამაშა ხო ეგრე დაემთხვეს და თან გახვიდა იგივე შანსი აქვს ბილბაოს ევროპის ლიგაზე ძალიან მაგარი ისტორია იქნება ეგთან ბილბაოს მოდი ინტერის გულშემატკივრობაზე კითხავ ეხლა გულშემატკივრობ იმიტომ რომ იტალიურ საბკლუბო ფეხბურთში კრიზისია და მაგიტომ თუ აი დაუშვათ ყველანი მაგრად იყვნენ იქით თქვათ UA იყოს ერთ-ერთ მეოთხედფინალში, მილანიც იყოს ერთ-ერთ მეოთხედფინალში, მაინც უგულშემატკივრებდი ამათ? მე ვარ ამ საკითხში ვარ ცენტრისტი. მე მესმის აბსოლუტურად იმ გულშემატკივრების, ვინც ამბობს, რომ ჩემი კლუბი და ეს არ მაინტერესებს, მით უმეტეს თუ თქვათ მილანი, ინტერია ან ინტერი UA, იმიტომ რომ ნაკლებად ინტერს და UA-ს ერთმანეთი არ ზულს, ვიდრე მილანს და ინტერს, ხო, ძალიან პატარა სხვაობა. მილანს და UA-ს კიდევ ცოტა სხვა დამოკიდებულება აქვთ ერთმანეთთან, უფრო პატივისცემაზე აგებული, შეიძლება ხა დიდად არ გიждდებიან ერთმანეთზე, მაგრამ ცოტა სხვა დამოკიდებულება. მით უმეტეს ინტერის და მილანის და UA-ს ბანაკი ყოველთვის გამოდის და მხარდაჭერას უცხადებს თქვათ ინტერს და ინტერი იშვიათად ამბობს რომ მე მილანისკენ ან იუესკენ ვარ. ნეაპოლშიც ხა ნეაპოლს ზოგადად არ ჩრდილოეთი უყვარს არაფერი სხვა სამხრეთის ებრძვიან სულ ეგრე ხედავენ და ასე შემდეგ. მე ყოველთვის კი ბატონო ნებისმიერ იტალიურ გუნდს გულშემატკივრო თუნდაც ეს იყოს ინტერი. გასაგები. და ბოლოსკენ იცი რა მაგაზე ლაპარაკობდით ამას წინათაც და რატო გვიკეთებენ ფეხბურთის გულში? შენ ხო არ გაქვს ახსნა, იმიტომ რომ მე ვერ ვაგნებ ახსნას, იმიტომ რომ რადგან მგონია რომ კომერციულად პირიქით უკეთესი უნდა იყოს, რომ ჩემპიონთა ლიგის მეოთხედფინალები ერთმანეთს არ ემთხვეოდეს და აგერ გვაქვს სამშაბათს ორი თამაში, არსენალი რეალი და რომელი ემთხვევა მაგას. ანუ პარი სენ-ჟერმენი, ასტონ ვილა და ბაიერნი, ბარსელონა, დორტმუნდი არის ერთ დღეს და რეალი, არსენალი და ინტერი ბაიერნი ერთ დღეს, ხო? ანუ რა ვიცი, ხა ფეხბურთის გულშემატკივრო როცა ხარ, გინდა რომ დაждდე და ყველა მეოთხედფინალს უყურო. და ამ დროს გამოდის, რომ ორ დღეზეა გადანაწილებული ეგრეც უნდა იყოს, მაგრამ ხო არის შანსი რომ დაუშვათ 21 საათზე დაიწყოს 1, 23-ზე მეორე, ან 20-30-ზე 1. აი რატო აკეთებენ მაგას? ხო არ გაქვს პასუხი მაგაზე, რატო არ აკეთებენ ეგრე უბრალოდ? მე ერთადერთი რასაც ვხედავ, მეც ბევრი მიფიქრია, ხა ტებასი ხო, აი ლა ლიგის კაცი რომელიც ამბობს, რომ ფული არა გვაქვს, რომ ის ტექნოლოგია დავნერგოთო გოლის ჩათვლას. ხო, გოლ-ლაინ ტექნოლოგია თუ არწივის თვალი თუ რაღაც რას ქვია. ისიც კი მიხვდა, რომ ხეტაფე ვალიადოლიდი აგერ და ეგეთი თამაშები უნდა იყოს ცალკე, ანუ პარასკევი, შაბათს და კვირას დაშორებებით ორშაბათი, იმიტომ რომ ყოველ მონაკვეთში ზოლში იყოს მაყურებლისთვის რაღაც სანახაობა. ისიც კი ამას აკეთებს, სხვა ჩემპიონატები ამას აკეთებენ. ეს UEFA, ну FIFA კიდევ ცალკე თემაა. იდეაში ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კომერციამ ბოლომდე ჩაყლაპოს და სადავეები მოიპოვოს, ის შემოსავალი იქიდან ეს რა პრობლემა გახდა, მე ვერაფრით ვერ გავიგე, იმიტომ რომ ხა გავიგე სამუშაო დღეა ის, მაგრამ
2 საათით რო აცილო, მე მგონი ამაში რაღაცნაირად ადამიანები დავაგდებიან და და დაიწყე უფრო გვიან თუ ამის ესე ადრე დაწყება არ გინდა არა და წინა სტადიაზე ვიცით რომ არის ხო ის ზოლი გამოყოფილი, ჯგუფურ ფაზაზეც არის ერთი ზოლი გამოყოფილი, უფრო ნაადრევი თამაშების, ორი თამაში როცა ხოლმე და პლეინის დროსაც იყო და მეოთხე ისევე როგორც თამაში რო სამშაბათს არის და საპასუხო 4 შაბათს და 4 შაბათს რომელიც იყო სამშაბათს, ამაზე რაღაცა წავიკითხე, მაგრამ იმდენ ისეთი რაღაცა ეწერა რომ ანუ დავივიწყე, ხო? ანუ ლოგიკური ახსნა და არგუმენტი არის. ეხლა რომ კითხო არ ვიცი, მაგრამ წაკითხული მაქვს, გავიგე, მაგრამ ჯობია რომ არ წაიკითხო. ანუ ეგრეა. ხო. კარგი, მოკლედ დაველოდოთ ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ფინალებს, საინტერესო იქნება ეს ყველაფერი, ზოგადად სეზონის ეს ნაწილი უკვე მიყვარს ძალიან. მანამდეც, მაგრამ ეს ნაწილი განსაკუთრებით, რომ შიდა ჩემპიონატებში უკვე ყველაფერი ლაგდება ნელ-ნელა და გადამწყვეტ თამაშებს ველოდებით და განსაკუთრებით ევროტურნირებზე საინტერესო ამბებია ხოლმე. შენ მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი ჩვენთან. ძალიან საინტერესო იყო ტრადიციულად შენთან საუბარი და მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ მოეწონებათ და თუ მოგეწონებათ გამოიწერეთ არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო. მე შემდეგ კვირამდე დაგემშვიდობებით. კაკაბას მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა, კარგად.